ეთერ ეთერშია ქრონიკა 2 საათზე. ნინო თოლორდავასთან ერთად. ქრონიკა კლუბ პირდაპირ ეთერშია კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სახელმწიფო დაწესებულების ბლოკირება, ერთ-ერთი ოპოზიციური ლიდერის ლიკვიდაცია და ხელისუფლების დამხობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ბრიფინგი გაიმართა, სადაც ითქვა, რომ ცალკეული პოლიტიკური ჯგუფები სახელმწიფო დაწესებულებების ბლოკირებას და პენიტენციურ დაწესებულებებთან მისასრული გზების გადაკეტვას გეგმავენ. სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებულ მითითებებს კი ოპოზიციას მიხელ სააკაშვილი აძლევს. უფრო მეტს მოგიყვება სანდრო გამსახურდია, რომელიც მართველი პარტიის წევრებს ესაუბრა. სანდრო, პირდაპირ ეთერში ხარ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამართულ ბრიფინგზე ითქვა, რომ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები დირექტივებს მიხეილ სააკაშვილისგან იღებენ, პატიმარი სააკაშვილი კი გეგმების შესახებ ინფორმაციას მათ აწვდის ვიზიტორების მეშვეობით, რომლებიც შედიან მასთან საკანში. როგორც ცნობილი იყო, რუსთავის ნომერ 12 პენიტენციური დაწესებულებასთან პერმანენტულ აქციებს აანონსებდა სააკაშვილის პარტია, თუმცა ბრიფინგზე ითქვა, რომ ამასთან ერთად პარალელურად თბილისში გეგმება სახელმწიფო ინსტიტუტების და სახელმწიფო შენობების ბლოკირება, საუბარია პარლამენტის შენობაზე, პრეზიდენტის ადმინისტრაციაზე, მთავრობის ადმინისტრაციაზე და ასევე შინაგან საქმეთა და იუსტიციის სამინისტროზე. ყველაზე საინტერესო დეტალი კი, რაზეც ბრიფინგზე იყო საუბარი, ალბათ არის ის, რომ ერთ-ერთ ვერსიად ოპოზიციონერი პოლიტიკოსის მკვლელობას, ლიკვიდაციას განიხილავენ მოვლენათა რადიკალიზაციის მიზნით სააკაშვილი და მისი თანამოაზრეები, თუმცა უცხებაში არ თქმულა თუ კონკრეტულად რომელ ოპოზიციონერზე არსებობს მსგავსი ოპერატიული ინფორმაცია. გარდა ამისა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამართულ ბრიფინგზე ითქვა ის, რომ ხელისუფლების დამხობის მიზნით სააკაშვილი ამუშავებს სწორედ აი ამ გეგმებს. ოპერატიული ინფორმაციით, აქციის ორგანიზატორები გეგმავენ სახელმწიფო დაწესებულებების, კერძოდ საქართველოს პარლამენტის, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობების ბლოკირებას და პენიტენციურ დაწესებულებასთან მისასვლელი გზების გადაკეტვას. ამ დაწესებულებების ყოველდღიური სამუშაო რეჟიმის ხელშეშლის მიზნით. სიტუაციის მაქსიმალური ესკალაციისა და სხვადასხვა პროვოკაციული ქმედებების ორგანიზების უზრუნველსაყოფად აქციაში დაგეგმილია ძალოვანი სტრუქტურების ყოფილი თანამშრომლების ჩართვა. ასევე აქციის ორგანიზატორები აქტიურად განიხილავენ ძალოვანი სტრუქტურის ცალკეული თანამშრომლების გადაბირებისა და ერთ-ერთი ოპოზიციური ლიდერის ლიკვიდაციის შესაძლებლობასაც. აღნიშნული ქმედებები, რომელთა მიზანია ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა, იგეგმება მჯავრდებულ მიხეილ სააკაშვილის მიერ, რომელიც პენიტენციურ დაწესებულებაში მის სანახავად შესულ პირებთა მეშვეობით აძლევს დირექტივებს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კანონის საფუძველზე და კანონის შესაბამისად მიიღებს ზომებს დანაშაულის პრევენციისა და აღკვეთისათვის. დესტაბილიზაცია და ქვეყანაში არეულობის მოწყობა, რომ სააკაშვილის მიზანია, ეს ახალი არ არის ქართული ოცნებისთვის. მართველი პარტიის წევრები აცხადებენ, რომ სააკაშვილის ჩამოსვლის და ქვეყანაში შემოპარვის მიზანიც იყო სწორედ ეს, თუმცა მაშინ მას ეს არ გამოუვიდა, რადგან სამართალდამცველებმა ის დააკავეს და ახლა ცრუ შიმშილობით და აი ამგვარი დესტრუქციული ქმედებებით ცდილობს ისევ დაიბრუნოს ძალაუფლება ხელში. ავიდანვე, როდესაც მიხეილ სააკაშვილი შემოიპარა საქართველოში, სწორედ ეს ერთადერთი მიზანი ჰქონდა, ვინც მას ამ ნაბიჯისკენ უბიძგებდა, გარედან თუ შიგნიდან, რომ ქვეყანაში არეულების პროვოცირება მოეხდინა. იმ მომენტში ეს არ გამოუვიდა, გამომდინარე იქიდან, რომ იგი იქნა დაპატიმრებული, დაკავებული, იხდის ჯავს. გამომდინარე აქედან მან დაიწყო ფეიკი, ტყუილი შიმშილობა, რითაც მას თელი ახლის განვალობაში თავისი მომხრეების და საზოგადოების, ასე ვთქვათ, მობილიზება და დაძაბვა უნდა და ადამიანებს აქვთ ცოტა უცნაური შეხედულებები არსებულ მდგომარეობაზეც და არსებულ საჯარო წესრიგთან დაკავშირებითაც. და სამწუხაროდ აძლევენ თავს უფლებას, ეს პირველი შემთხვევა არ არის სამწუხაროდ და ერთგვარად დამახასიათებელი გახდა ზოგიერთი პოლიტიკური ძალისთვის საქართველოში ასეთი მეთოდებით ბრძოლა ხელისუფლებისთვის. არაერთხელ გვინახავს ასეთი რამ და შესაძლოა მოცემულ შემთხვევაშიც ადგილი ჰქონდეს სწორედ იგივე ქმედებების გამეორების ძალიან უხეშ მცდელობა. ოპერატიულ ინფორმაციასთან დაკავშირებით მოკლევა და საგამოძიებო მოქმედებებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აგრძელებს. რაც შეეხება საპროტესტო აქციას, ის დღეს 5 საათიდან არის ჩანიშნული რუსთავის ნომერ 12 პენიტენციურ დაწესებულებასთან. ეს იყო სანდრო გამსახურდია, მადლობა სანდრო.
Михаил Сарджеладзе, юстициის მინისტრის წერილით მიმართავს და მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებული კონკრეტული ინფორმაციის მიწოდებას თხოვს. წერილის მიხედვით, ინფორმაცია, რომლის მიღებასაც მიხეილ სარჯველაძე იუსტიციის სამინისტროს განითხოვს, მოიცავს როგორც მიხეილ სააკაშვილის სამახლებრივი სტატუსის განსაზღვრას, რომლითაც ის საქართველოს სპეციალურ პენიტენციურ დაწესებულებაში იმყოფება, ასევე მისთვის საპატიმროში შექმნილ პირობებსა და შიმშილობიდან გამომდინარე საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის დეტალებს. Საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე პოლიტიკოსების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლების მხრიდან პერმანენტულად ვრცელდება სხვადასხვა სახის ინფორმაცია, მათ შორის პატიმრის უფლება მოსილებისა და მათი განხორციელების მდგომარეობის შესახებ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება ფლობდეს ამ საკითხების ირგვლივ მაქსიმალურად სრულ ინფორმაციას, ნათქვამია ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის წერილში, რომელიც მან რატი ბრეგაძეს გაუგზავნა. ერთი დიდი უბედურება ჭირს საქართველოს ნაციონალური მოძრაობისა და მიხეილ სააკაშვილის სახით. მთელი მათი მოღვაწეობა არის ტყუილზე, ფეიკზე და მოდელირებულ ტყუილების ტირაჟირებაზე დამყარებული. კონკრეტულად ადამიანი, რომელიც იღებს საკვებს, იუსტიციის მინისტრმა გუშინ მთელი პასუხისგებლობით განაცხადა, რომ ყველა ეს სიტყვა, რომელსაც ის ამბობს, არის ფაქტობრივი დოკუმენტური მასალით გამყარებული. ჩვენ ხედავთ, რომ აი ესეთი ტყუილებით ცდილობენ ისინი ქვეყანაში, საზოგადოებაში დაძაბულობა და არეულობის კერების შექმნა. მარტივად დგას საკითხი, როდესაც საზოგადოებაში ხდება იმ აზრის ტირაჟირება, გავრცელება და ადამიანების მცდელობა, რომ დაარწმუნონ, რომ აი გასულია ისეთი პერიოდი, როდესაც კრიტიკულ ზღვარზეა მისული ადამიანის ჯანმრთელობა. ასეთ დროს იმის თქმა, რომ რეალურად ეს ვითარება არ გვაქვს და ამის ახსნა რატომ არ გვაქვს, მე მგონია, რომ აბსოლუტურად ლეგიტიმურია. გუშინ ამ ამბის მერე, მიუხედავად იმისა, რომ ვითომ გულშემატკივრები არიან პირადად ბატონი სააკაშვილის, ესე იგი მისი ჯანმრთელობისთვის სასიკეთო ამბავი რომ გაიგეს, გაღიზიანდნენ ამით ადამიანები და სინამდვილეში აბსოლუტურად სხვა ინტერესები და სხვა მოტივები. პატიმარი მიხეილ სააკაშვილი გვიან ღამით პირად ეგიმთან ერთად ნევროპათოლოგმა და კრიტიკული მედიცინის სპეციალისტმა მოინახულეს. სააკაშვილის პირადი ექიმის განცხადებით, მას შესაძლოა სინუსიტი და შუა ყურის ანთება ჰქონდეს. ამიტომ ნიკოლოზ ყიფშიძე ინტენსიურ დაწესებულებაში დამატებით სამი დარგის სპეციალისტის შესვლის აუცილებლობაზე საუბრობს. პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა საკმაოდ რთულია. ახლა იყო კიდევ ერთი კონსილიუმი დანიშნული, იყო ნევროპათოლოგი და კრიტიკული მედიცინის სპეციალისტი. აღმოჩნდა, რომ კიდე საჭიროა სამი დამატებითი კონსულტაციის გამოძახება. ეს არის ოფთალმოლოგი, ოტოლარინგოლოგი და კარდიოლოგი. აღმოჩნდა, რომ არის პრობლემა სინუსიტში, სინუსიტი შეიძლება ჰქონდეს, რაც მის მდგომარეობას კიდე გაართვა. შეიძლება ჰქონდეს შუა ყურის ანთება. გამძლეა დავრიცი ამ ორგანიზაციაში როგორ გავაგრძელოთ ეს კურნალობა. ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. მიხეილ სააკაშვილი ფაფებს ნატურალურ წვენებს, ახლა ძღებულობს, რასაც ვამბობთ, ამას ამყარებს მტკიცებულებები. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა რუსთავიორის ეთერში განაცხადა. რატი ბრეგაძის თქმით, ყოფილი პრეზიდენტი ასევე აგრძელებს იმ მედიკამენტების მიღებას, რომელიც ექიმებმა გამოუწერეს. მინისტრი მოუწოდებს ყველას სრულ ინფორმაციის გავრცელებისაგან თავი შეიკავონ. ექიმებთან გადამოწმებული ინფორმაციის საფუძველზე შემიძლია გითხრათ, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური და ყველა სასიცოცხლო მაჩვენებელი არის ნორმაში, აცხადებს ბრეგაძე. იუსტიციის მინისტრმა თავი შეიკავა მედიით გავრცელებული ინფორმაციის კომენტირებისაგან იმასთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილმა საქართველოში შემოსვლამდე კუჭის ოპერაცია გაიკეთა. ეს არის მისი პერსონალური ინფორმაცია და ამის შესახებ ვერ ვისაუბრებ, აცხადებს ბრეგაძე. პრაიმ ტაიმმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ექსპრესენტმა ჰოლანდიაში კუჭის ოპერაცია გაიკეთა. დია. რაც შეეხება რაიმე სახის ინფორმაციას, რომელიც შეიძლება შეეხებოდეს ოპერაციას, ბუნებრივია, ეს არის მისი პერსონალური ინფორმაცია და ამ საკითხზე მე ვერ ვისაუბრებ. ხოლო რაც შეეხება სხვა საკვებ დანამატებს, საკვე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ მოგმართა საქართველოს პარლამენტის წევრმა სადეპუტატო კითხვით, რომელზეც ჩვენ ვალდებული ვიყავით, რომ გაგვეცა პასუხი. აქ იყო რამოდენიმე შეკითხვა და მათ შორის ერთი შეკითხვა შეეხებოდა დიახ საკვებ პროდუქტებსაც. დიახ მან თავიდან შემოსვლისას, როდესაც მიიღო საბანკო ბარათი და ეს ძალიან სწრაფად მოხდა, სულ რაღაც ორ დღეში შემოსახლებიდან
თავიდან შეიძინა გარკვეული პროდუქტები, შემდგომში როგორც იცით, მან განაცხადა უარი, თითქოს ანუ ამ საკვები პროდუქტების მიღებაზე და გავიდა გარკვეული პერიოდი და ის დათანხმდა და საკუთარი სურვილით მიიღო გარკვეული ფაფები, სხვადასხვა სახის და ნატურალური წვენები. ასევე ის აგრძელებს იმ მედიკამენტების მიღებას, რომელიც გამოუწერეს ექიმებს. რუსთავის მეთორმეტე პენიტენციურ დაწესებულებასთან, სადაც ოპოზიციის მიერ დაგეგმილი აქციისათვის მზადება დილიდან მიმდინარეობს და სცენა საწყობენ ცოტა ხნის წინ ხმაური იყო. დაპირისპირება აქციის ორგანიზატორებსა და პოლიციას შორის მას შემდეგ დაიწყო, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა მათ სცენის საწყობის საშუალება არ მისცეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა აქციის ორგანიზატორებს განუმარტეს, რომ სადაც მათ სცენის საწყობა სურდათ, ეს ადგილი უსაფრთხოებიდან გამომდინარე არ იყო მიზანშეწონილი და სცენა სხვა ალტერნატიულ ადგილზე გადაეტანათ, რასაც აქციის ორგანიზატორთა წინააღმდეგობა მოყვა. რუსთავის ციხის მიმდებარე ტერიტორიიდან შემოგვიერთება ანა ბერძენიშვილი. ანა, პირდაპირეთში ხარ? რამდენიმე წუთის წინ ხმაური იყო რუსთავის მეთორმეტე პენიტენციურ დაწესებულებასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა აქციის ორგანიზატორებს სცენის მოწყობის საშუალება არ მისცეს და მათ სხვა ალტერნატიულ ადგილზე გადასვლა შესთავაზეს, რადგან მათი თქმით აღნიშნული ადგილი უსაფრთხოებიდან გამომდინარე მიზანშეწონილი არ არის. მათ სამართალდამცველებმა ტექნიკის ნაწილი ადგილიდან გაიტანეს. ისინი მათი განცხადებით, როგორც კი მოხდება ადგილმდებარეობაზე შეთანხმება, ისინი ტექნიკას კომპანიას დაუბრუნებენ. აქციის ორგანიზატორები კი ამბობენ, რომ მათთვის სხვა ალტერნატიულ ადგილზე გადასვლა მისაღები არ არის და ისინი აქციის დაგეგმოს გეგმავენ იქ, სადაც მათ თავდაპირველად ჰქონდათ გადაწყვეტილი. ვითხრეს, რომ ამ ადგილზე ვერ გამართავთო, აქ არ შეიძლებაო, რომ გამართავთო სხვა ადგილის შემოგთავაზეს. იმ სხვა ადგილზეც მიდიოდა დისკუსია, რომ ან რაღაცა ველოდებით ცოტა ხანი მეთქი რეჟისორსო დაუშვათ რაღაცები შევცვალო, გადავიტანო სხვა ადგილას, მაგრამ არ გვაცადეს. მოიყვანეს მანქანები, პოლიციის ძალა, ნახავთ, მობილიზებულები არიან და წაიღეს ჩვენი ტექნიკა, მონიტორები აქვს წაღებული. უსაფრთხოებიდან გამომდინარე მოხდა ალტერნატიული ადგილის შეთავაზება აქციის ორგანიზატორებისთვის, მათგან მივიღეთ უარი და ვიმოქმედეთ კანონის შესაბამისად. აქციის ორგანიზატორებთან შევთანხმდებით სცენის დადგმასთან დაკავშირებით და შემდეგ აუცილებლად დაუბრუნებთ იმ კომპანიას. თავდაპირველად, როგორც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელიამ განაცხადა, აქცია 7 ნოემბერს იყო დაგეგმილი, თუმცა ეს თარიღი მალევე შეიცვალა და მისი გამართვა დღეს რუსთავის მეთორმეტე პენიტენციურ დაწესებულებასთან იგეგმება. ეს იყო პირდაპირ ჩართვა რუსთავიდან, სადაც ანა ბერძენიშვილი მუშაობს. მადლობა ანა. და ახლა კი როგორი აქ ქვეყანაში COVID-19-ის გავრცელების სტატისტიკა უახლესი მონაცემების მიხედვით? საქართველოში ვირუსის 5240 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა 68 პაციენტი. ეს რიცხვი პანდემიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. გაკუნებულთა რიცხვი კი 2225-ს შეადგენს. ქვეყნის ეპიდემიოლოგიური ვითარება მძიმეა. სპეციალისტები მდგომარეობის გაუმჯობესებას ამ ეტაპზე ვერ პროგნოზირებენ. სამედიცინო სექტორში ვაქცინაციის დრამატულად შემცირებული ტემპის ფონზე ვირუსის კიდევ უფრო მძიმე ტალღას ელოდებიან და ამბობენ, რომ მომავალი ორი თვის განმავლობაში შესაძლებელია ინფიცირების დღიურმა მაჩვენებელმა 8000-საც კი გადააჭარბოს. უნდა ავიცილოთ თავიდან სიკვდილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ შეადარებთ ვაქცინირებულ ადამიანში სიკვდილობის მაჩვენებელს და მერე არავაქცინირებულში, მე მგონი არ უნდა არსებობდეს ადამიანი, რომელიც ამ საკითხს და ვაქცინაციის საკითხს ეჭვის ქვეშ დააყენებს. ის, რასაც ჩვენ შეიძლება მართლაც საშინელებათა ფილმში ვუყურებთ და ზოგჯერ ძალიან შეგძრავს ხოლმე, ეხლა წარმოიდგინოს მინდა მაყურებელმა, რომ იგივე ხდება სტაციონარის კედლების მიღმა და ამიტომ ძალიან კარგად დაფიქრდეს მაშინ, როდესაც ის აკეთებს გადაწყვეტილებას ვაქცინაციის საკითხზე. იმუნიზაციის საბჭო 12-დან 15 წლამდე ბავშვების ვაქცინაციაზე იმსჯელებს. საუბარია იმ მოზარდებზე, რომელთაც არანაირი ქრონიკული დაავადება არ აქვთ. სპეციალისტები ამბობენ, რომ ამ ასაკობრივი ჯგუფის იმუნიზაციის პროცესში ჩართვა მნიშვნელოვანია, რადგან ქვეყანაში დელტა შტამის ცირკულირების პერიოდში ბავშვები მაღალი საფრთხის წინაშე არიან. თორმე და 15 წლამდე დღემდე ხორციელდება მხოლოდ მაღალი რისკის გრუპის ბავშვებში. ეს არის ბავშვები თანდაყოლილი პათოლოგიებით, ბავშვები
ქრონიკული დაავადებებით შემდეგ ეტაპი რა თქმა უნდა უნდა იყოს ამ ასაკობრივ ჯგუფში ვაქცინაციის ჩატარება ჯანმრთელობის სტატუსის მიუხედავად სავარაუდოდ ვაქცინაციის საბჭო შემდეგ ცნობაზე იმჯერებს ამ საკითხზე და შესაძლებელია მიღებული იყოს დადებითი გადაწყვეტილება. ინფიცირების რისკი ამ ასაკში უფრო მეტია. ინფიცირების რისკი ჩვენ გულისხმობთ განსაკუთრებით დელტა შტამის გამოწვეულ ინფიცირებას, ვინაიდან კორონავირუსის ეს მუტაცია უფრო მეტად ვრცელდება ბავშვებში, უფრო მეტად საშიშია ორიგინალ ჩინურ ვარიანტთან შედარებით. სოფლიოში კი COVID ინფიცირებულთა რიცხვი 250 მილიონს უახლოვდება. ვირუსმა 5 მილიონზე მეტი ადამიანი შეიწირა, 226 მილიონზე მეტი კი გამოჯანმრთელებულია. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით სოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს, ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი კი ბოლო დღეების განმავლობაში რუსეთში ფიქსირდება. სოფლიოს 184 ქვეყანაში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების 7 მილიარდზე მეტი დოზა გამოიყენეს. სტატისტიკურ მონაცემებს ბლუმბერგის პლატფორმა აქვეყნებს. ამავე მონაცემებით მსოფლიოში ყოველდღიურად 30 მილიონზე მეტი ადამიანი იცრება. ყველაზე მეტი ადამიანი ჩინეთშია ვაქცინირებული, სადაც გამოყენებული დოზების რაოდენობამ 2 მილიარდს გადააჭარბა. შეერთებული შტატების მთავრობა და კომპანია ფაიზერი კორონავირუსის საწინააღმდეგო ახალი აბების მილიონობით დოზის მოწოდებაზე შეთანხმდნენ. ამის შესახებ თეთრი სახლის ლიდერმა განაცხადა. ჯოზე ბაიდენის თქმით, მარეგულირებლის მიერ პრეპარატის ავტორიზაციის შემთხვევაში კორონავირუსით ინფიცირებულების აბებით მკურნალობა შესაძლებელი გახდება. ფაიზერის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ ახალი ექსპერიმენტული აბები ჰოსპიტალიზაციისა და გარდაცვალების რისკს 90%-ით ამცირებს. ევროკავშირი უკრაინას ეგრეთ წოდებული მწვანე სიიდან ამოიღებს. ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო იტყობინება. უწყების განმარტებით შეზღუდვები დროებით იქნება და ეპიდვითარების გაუმჯობესების შემთხვევაში მოიხსნება. უკრაინა ევროკავშირის მწვანე სიაში 15 ივლისიდან იმყოფება, თუმცა ბოლო კვირების განმავლობაში ქვეყანაში ეპიდვითარება საგრძნობლად გაუარესდა. გასული დღეღამის განმავლობაში უკრაინაში 28 ინფიცირების 1000-მდე შემთხვევა გამოვლინდა. ხობში კი სოფელ ჭალადიდში პოლიციის განყოფილებაში პოლიციელმა პოლიციელი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლა. წინასწარ ინფორმაციით შემთხვევას წინ ურთიერთშელაპარაკება უძღო და ცხედარი ექსპერტიზის ბიუროში გადაასვენეს. როგორც ირკვევა, შემთხვევის მონაწილე ორივე პირი ერთი სოფლის მკვიდრია. ისინი მეზობლები იყვნენ. მკვლელობის მოტივი ჯერჯერობით უცნობია. ქრონიკის ინფორმაციით კი მკვლელობაში ბრალდებული სამართალ დამცველებს თავად ჩაბარდა. მომხდარ მკვლელობას საქართველოს პროკურატურა იცებს. ვიზაშვილის ქვისლია და მოვედი დაგე. დაკავებულია თუ იცი? კი, კი, ფოჩიაო ჩაბარდაო იყავს. ასევე ვცხადდება ინფორმაცია, რომ ურთიერთშელაპარაკება იყო. ხო, შელაპარაკება, აბა ხა ეს ღوارესრუნე ხო. მეზობლები არიან, კაცო, ბავშვის ნაცლი არისო და მეტი ახლობელი რა უნდა იყოს მე. ერთად მუშაობენ რამდენი წელია კონფლიქტი და იგი რა ვიცი ახლა მე რა ქონდა ორივეს ვიცნობთ ძალიან კარგი კოლექტივი იყო და ძალიან კარგი ურთიერთობები ჰქონდა ყველას ერთმანეთთან და რა მოხდა არ ვიცი არაფერი არ გაგვიგია მსგავსი არ მომხდარა ამ პოლიციაში არასოდეს პოლიციამ გორში ჯანმრთელობის გაზრახ მძიმე დაზიანებისა და ძალადობის ფაქტებზე ორი პირი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ მათ მიმდინარე წლის 5 ნოემბერს გორში ფინანსური დავის ნიადაგზე წარმოქმნილ ურთიერთშელაპარაკებისას ნაცნობს ბასრის საგნის გამოყენებით სხეულზე ჭრილობები მიაყენეს. დაჭრილი მამაკაცი საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც მას შესაბამისი სამედიცინო დახმარება გაუწიეს. მისი სიცოცხლე ამ დროისათვის საფრთხე არ ემუქრება. ჯანმრთელობის გაზრახ მძიმე დაზიანებისა და ძალადობის ფაქტებზე კი გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 117 და 126 მუხლებით მიმდინარეობს. პოლიციამ თბილისსა და ქობულეთში უკანონო ცეცხლსასროლი იარაღები და საბრძოლო მასალა მოიღო. დაკავებულია ორი პირი. ერთი სამართალდამცველებმა თბილისში ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვისა და ტარების ბრალდები დააკავეს, რაც ეხება მეორე პირს. ის სამართალდამცველებმა ქობულეთში აიყვანეს. ორივე ფაქტზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 226 მუხლის მესამე და მეოთხე ნაწილებით მიმდინარეობს, რაც 3-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
ახლა კი მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე, რომელმაც ქობულეთში მერიაში სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტების კიდევ უფრო სწრაფ და ეფექტიან გახორციელებაზე გაკეთდა აქცენტი. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ქობულეთის მერთან ერთად მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროექტებსაც გაეცნო. აქ განახლებული რეგიონების ფარგლებში ბულვარის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. Ახლა დარჩეული მერი ბატონ ლევან ზოიძე უკვე შეუდგა უფლებამოსილების გახორციელებას. მე მინდა მას წარმატებები უსურვო. თითეული ახლა დარჩეული მერის მაჟორიტარის და საკრებულოს წევრის თავარი ამცანაა, რომ ეს უდიდესი ნდობა, რაც ჩვენ გამოგიცხადა ხალხმა, კეთილსინდისიერი და ყოველდღიური სამსახურით დაუფასონ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა და ამ მიმართულებით არაერთი მნიშვნელოვანი პროექტია, როგორც განხორციელების ეტაპზე, ასევე მომავალ წელს ჩვენ ვზრდით კაპიტალურ დაფინანსებას და დაიგეგმება ახალი პროექტები თითოეული სოფლის დონეზე. ძალიან აქტიურად ვითარდება ეს პროექტიც, რომელიც ქობულეთის ბულვარს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას გაუხსნის. სათემო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული კატასტროფის რისკის შემცირების საკითხებზე სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანი ბუნებრივი საფრთხეების მართვის საკითხებში სათემო ორგანიზაციების ჩართულობის ხელშეწყობა იყო. მონაწილეებმა მიიღეს ინფორმაცია, თუ როგორ უნდა შეიქმნას სწრაფი რეაგირები ჯგუფის წორად, როგორ უნდა შეფასდეს რისკები და შემუშავდეს სწრაფი რეაგირების გეგმა. კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების რისკის შემცირებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ადგილობრივი სათემო ორგანიზაციების გაძლიერება. შესაბამისად, ჩვენ ამ მიმართულებით ვახორციელებთ სხვადასხვა ღონისძიებებს, მათ შორის არის კონკურსი, რომელიც გამოცხადებული გვაქვს შექმენი უსაფრთხო თემი. მასში მონაწილეობით შესაძლებლობა ექნებათ სათემო ორგანიზაციებს, რომ გაძლიერდნენ როგორც თავისი შესაძლებლობების მხრივ, ასევე ხელი შეუწყონ ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობა. კლიმატური საფრთხეებით გამოწვეული კატასტროფების რაოდენობა მათ იმათ ეს ყველაზე ცუდად აისახება ადგილობრივ მოსახლეობაზე. ყველაზე მეტად გრძნობენ ისინი ამ პრობლემას. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია მათი ცნობიერების ამაღლება, მათთვის ამ რისკებთან დაკავშირებული ინფორმაციის მიწოდება და შესაბამისად პრევენციული საქმიანობის და მექანიზმების არსებობა. მნიშვნელოვანი იყო, რომ აუდიტორიისთვის ძალიან გასაგებ მარტივად ახსაქმელ ენაზე იყო მიწოდებული, რას ნიშნავს კატასტროფები, რას ნიშნავს რისკები, როგორ შეიძლება ამ რისკების იდენტიფიცირება და შემდეგ მართვა. ოპერისა და ბალეტის თეატრში თბილისის ვოკალისტთა მეორე საერთაშორისო კონკურსის დასკვნითი ტური ჩატარდა. კონკურსი 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობას 16 სხვადასხვა ქვეყნიდან 50 მომღერალი იღებდა. მეორე საპრიზო ადგილი ქართველმა ტენორმა კონსტანტინე ყიფიანმა დაიკავა. საპრიზო ადგილების მფლობელებს ფულადი ჯილდოები გადაეცათ. ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია ჩემს ცხოვრებაში, მოგეხსენება, ძალიან მაღალი დონის ჟიური იყო ამ კონკურსზე. კიდევ გამართება ეს კონკურსი და ყველას ვურჩევ, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ კონკურსში, იმიტომ რომ იშვიათია ესეთი დონის კონკურსები, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი თაობის მომღერლებისთვის გზის გასაკვლევად. ეს არის ძალიან უდიდესი გამოცდილება, ეს არის რეალური შეჯიბრის მომღერლებს შორის. ამაში იწრთობა მომღერალი. სამინჯერეთ, ვინც კი დიდი მომღერლებია, თითქმის ყველას აქვს ეს კონკურსები გავლილის. ძალიან სერიოზული ფორმატია ახალგაზრდებისთვის. მეორე და რაც თავარია, ახალგაზრდებს უსვენენ ის პროფესიონალები და შემდეგ უტარებენ მასტერ კლასებს. მე პირველად ვარ ამ შვენიერთიათში და ამაყივარ იმით, რომ ამ საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობის შესაძლებლობა მომეცა. ეს იყო ძალიან მაღალი დონის კონკურსი, რომელშიც მონაწილეობა მიიღეთ ძალიან ნიჭიერმა ქართველმა მომღერლებმა. ეს ძალიან შთამბეჭდავი იყო. ჩვენ ვიცოდით, რომ საქართველოს ბევრი ნიჭიერი შემსრულებელი ყავდა, მაგრამ ნანახმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. გაოცებული დავრჩი იმითაც, რომ როგორც მე მითხრეს, მეორე ადგილზე გასულმა ტენორმა სიმღერა რაღაც სამი წლის წინ დაიწყო. მე მისი სიმღერით მოხიბლული ვარ.
ფოლკლორის ცენტრში ანსამბლ მარგალიტის პირველი აუდიო ალბომის ონლაინ პრეზენტაცია კონცერტი გაიმართა. ალბომის სახელწოდებით ყური დაუგდე ჩემს სიმღერას დები შხნელებისა და პირველი მსოფლიო ომის დროს ქართველი ტყვეებისაგან ჩაწერილ სიმღერებს აერთიანებს. ქალაქური მუსიკის გარდა კონცერტზე ფოლკლორული და საეკლესიო გალობის ნიმუშებიც შესრულდა. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი საღამოთი, ვფიქრობ მსმენელად ძალიან ისიამოვნა. ძირითადად ალბომში შესულია ქალაქური სიმღერები, ქალაქური ფოლკი, საკომპოზიტორო სიმღერები და დები იშხნელების რეპერტუარიდან, ასევე ინოლა გურგულიას სიმღერებით. იგეგმება ახალი პროექტები და ვფიქრობ სიახლეებით გავანებიურებ ჩვენს მსმენელებს. მიუხედავად იმისა, რომ ახლა შექმნილი ანსამბლი საკმაოდ სერიოზულ რეპერტუარს წარმოადგენს ისინი მსმენელის წინაშე და უსურვებთ მათ დიდ წარმატებას და ფოლკლორის ცენტრი მზად არის, რომ მათ ყველა აქტივობას ხარი დაუჭიროს. ახლა კი საათზე მაჩიტაზე, რომელსაც ჩვენი დახმარება სჭირდება, მას მეოთხე სტადიის ღვიძლის ციროზი დაუდგინდა და სასწრაფოდ საჭიროებს ღვიძლის გადანერგვას. დახმარების მსურველებს თანხის ჩარიცხვა შეგიძლიათ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისათვის. ქრონიკა 2 საათზე დასრულებულია. ჩვენ პირდაპირ ეთერში ზუსტად 5-ზე დაუბრუნდებით დროებით. We'll be right back.